მოგესალმებით გოგოებო, როგორ ხართ? მაშასე. დღეს მინდა თქვენთან ერთად გამოვნახე პატარა დრო, გადავათვალიერე ჩვენი ბროშურა, მოვნიშნე ის სასწაული გვერდები, რომელიც მე პირადად მომეწონა და ვფიქრობ, რომ ყურადღების მისაქცევი არის და მოდით ერთად განვიხილოთ ჩვენი მაისის ბროშურა, რომელიც არაჩვეულებრივია, ისეთი ფასები, ანუ რო იტყვენ შოკის მომგვრელი ფასებია, რაც ძალიან მახარებს. კარგა ხანია მე ესეთი დაბალი ფასები უკვე ჩვენს ბროშურებში არ მინახავს და ნახეთ რა გამოიწვია ევროპასთან, დასავლეთ ევროპასთან შეერთებამ, გაითვალისწინეს ჩვენი თხოვნა და ფასები სასწაულად დაწიეს, ანუ დაგვაბრუნეს ძველ დროში, რო იტყვენ, რაც ძალიან მახარებს და ძალიან კარგი სიახლეა. მოკლედ, ჩვენი ბროშურა მაისი იწყება არაჩვეულებრივი არომატებით, რომელიც სიახლე არის და აი ამ თვეში გამოვიდა, მე დავტესტე ეს არომატები, წინა თვეშივე გამოვწერე მისი ეგზემპლიარები, მინი ეგზემპლიარები და მოდით დავიწყოთ აი ამ არაჩვეულებრივი არომატებით. პირველი არომატი, რომელიც ჩვენ გვხვდება კატალოგის თავში, ეს არის Peach ატმის სურნელით, რომელსაც აქვს შერეული ცხარე ვარდისფერი პილპილი და აი ამ წვნიან ატამთან ერთად ის ქმნის ისეთ სურნელს, რომელიც ერთდროულად არის რაღაცნაირად მოტკბო და აგრეთვე ცხარეც არის. ნუ რაღაც სასწაული კომბინაცია არის. შემდეგი არომატი, რომელიც ასევე მე დავტესტე, ეს გახლავთ ტუბეროზის ყვავილთან ერთად შერწყმული შოკოლადი. ისეთი არაჩვეულებრივი სურნელი აქვს, რაღაცა გემრიელი შოკოლადის სურნელი დამათრობელი და შერწყმული ან ტუბეროზის ყვავილთან ერთად რაღაცა საოცარ მდიდარ და ელეგანტურ სურნელს ქმნის გოგოებო, რამდენადაც არ უნდა გაგიკვირდეთ აი ამ ორი კომპონენტის შერწყმა. და მესამე არომატი მოგეწონებათ იმ ადამიანებს, რომელსაც ძალიან გიყვართ ბუნება, სიგრილე, ციტრუსების სუნი. აქ შერწყმული არის ბამბუკის მშვიდი არომატი, ჯინით შთაგონებულ ციტრუსოვან ენერგიასთან, რაც ქმნის სურნელს, რომელიც არის საოცრად აი ესეთი გრილი, დამამშვიდებელი სურნელი, ასე რომ ეს არომატები აუცილებლად უნდა დატესტოთ სათითაოდ. მით უმეტეს ეხლა გაქვთ უმაგრესი ძალიან მაგარი აქცია ამ არომატებზე და საერთოდაც მინდა იცოდეთ, რომ არომატი არის უნიკალური იმითაც, რომ შექმნილი არის აგრეთვე ახალი თაობისთვის, 18 წლამდე ახალგაზრდებისთვის, გათვალისწინებულია მათი გემოვნება, აგრეთვე აი ამ არომატებში განსაკუთრებით ახალგაზრდა ჯენს თაობას რო ვეძახით, მისთვის არის განკუთვნილი ეს არომატები და არის იუნისექსი, რაც იმას ნიშნავს, რომ შესაძლებელი არის გამოიყენონ როგორც გოგონებმა, ასევე მათი გამოყენება შესაძლებელი არის, რომ ბიჭებმაც გამოიყენონ, ბიჭებზეც არის შესაძლებელი. და რაც მთავარია, რა მინდოდა მეთქვა, ეხლა ამ წუთას არომატების შეძენა შესაძლებელია სასწაულ ფასად, იმიტომ რომ ერთ ცალზე თქვენ იცით, რომ მოქმედებს 30%-იანი ფასდაკლება, ორზე 35%-იანი ფასდაკლება და 4 ცალის შეძენის შემთხვევაში, ანუ კომბინაციაში სხვა არომატებთან, რომელიც მე უკვე ჯგუფში დავდე ფლაიერი, 4 ცალის შეძენის შემთხვევაში 40%-იანი ფასდაკლებით შეგიძლიათ წაიღოთ და აღნიშნული არომატის ღირებულება ჩამოდის მინიმალურ ფასზე 24 ლარად და კიდევ რა აქვს მაგარი არომატი. გეტყვით ახლა, ვის ყუთშიც ერთი არომატი მაინც აღმოჩნდება, თქვენ შეძლებთ რომ მთლიანად თქვენი შეკვეთა გააფორმოთ და მიიღოთ სრულიად უფასო, ანუ უფასოდ, ანუ 5 ლარიც გეზოგებათ, ანუ აღარ გადაიხდით მიტანის საფასურს. ოღონდ ვადა გვაქვს შეზღუდული და არ დაგავიწყდეთ, რომ ყველანი უნდა გავაქტიურდეთ და 8 მაისის დილის 12 საათამდე მოვასწროთ ჩვენი შეკვეთების განთავსება, იმისთვის რომ ვისარგებლოთ უფასო მიტანის სერვისით. იმდენი გვერდები მოვნიშნე გოგოებო, რომელიც მომეწონა და მინდა რომ თქვენ წარმოვიდგინოთ, მაგრამ თან ვეცდები რომ მაქსიმალურად მოკლედ, რომ თავი არ მოგაბეზროთ. მოკლედ, გადაშარეთ ბროშურის მე-12 გვერდი. სასწაული გვერდია, სასწაული პროდუქტებით და სასწაული ფასებით. ერთ-ერთი, რომელიც მე უკვე რამოდენიმე თვეა ვხმარობ და სხვათა შორის საკმაოდ მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ დიდი ხანია ვხმარობ, თითქმის ყოველ დღე, აი ესეთი პატარა კომპაქტურია, წასაღებათაც ძალიან მოხერხებული არის და არის მასში სამი ფერი, ანუ ყველაფერია ნახეთ, ყავისფერი ფერი, რომ დაიტანოთ რუმიანა, ოდნავ ეხლაც ეს მისვია, ოდნავ მოვარდისფერო და აგრეთვე აქვე არის ჰაილაითერები, რომ დაიტანოთ ბზინვარე ეფექტები. ძალიან მომწონს, ძალიან კომპაქტურია და გირჩევთ რომ თქვენს შეიძინოთ და ნახეთ როგორი კარგი ფასებია ამ გვერდზე. ესე იგი, სახის სამიერში აი ეს პალიტრა, რომელიც მე თქვენ გაჩვენეთ ეხლა, შეგიძლიათ აიღოთ სულ რაღაც 15 ლარსა და 29 თეთრში, ასევე თქვენი საყვარელი არომატი ლოტუსი, როგორც ხედავთ, არის 24 ლარში და 29 თეთრში, თვალის კრემი, ჩემი ერთ-ერთი როგორც გითხარით უსაყვარლესი თვალის კრემი, გახლავთ სულ რაღაცა 11 ლარში და 69 თეთრში და ასევე არაჩვეულებრივი ქალის არომატი Avon Lucky 29 ლარსა და 69 თეთრში არის შესაძლებელი რომ გამოვწეროთ. შემდეგი გვერდი დათმობილი არის ჩვენს დუშგელებზე, რომელიც არის 500 მილიგრამიანები, აქ არის როგორც ქალის, ასევე მამაკაცის და მარტივი პირობით, ანუ შეიძინე ნებისმიერი ერთი პროდუქტი, აი აქ პირობებს მიაქციეთ ხოლმე ყურადღება, გვერდები რომელიც მითითებულია არ გჭირდება, ნებისმიერი ერთი პროდუქტი უნდა შევიძინოთ სხვა გვერდიდან, დუშგელი 500 გრამიანი ღირებულება არის 7.99, ამას დააკლდება 10% და ასაღები ფასი გამოგვივა 7 ლარი და 19 თეთრი. ასევე მომდევნო გვერდი 17 გვერდი, აი ყველა გვერდები სასწაული გვერდებია. ჩვენი არაჩვეულებრივი არომატები, ნახეთ, Little Black Dress-ები, ასევე Persive Dew, Cherry არაჩვეულებრივი არომატი, ასევე Summer Glow, ეხლა გრილი არომატები ძალიან ბევრს მოგწონთ, ზაფხულის პერიოდი მოდის, არაჩვეულებრივი შენაძენია ესეც და აგრეთვე Eve Confidence, ესეც გრილ არომატებში გადის და მინდა გითხრათ, რომ სასწაული არომატია, ბევრი თქვენგანი ამ სუნამოს არ იცნობს და შეუყვეთეთ, ენდეც ჩემს რეკომენდაციას არ ინანებთ. ესე იგი, არომატებზე არის ესეთი ფასები, შევიძინოთ ნებისმიერი ორი აქედან და ვარსკვლავით აღნიშნული ფასები, ეს არის 30 ლარი და 99 თეთრი, მაგრამ ამას დააკლდება წარმომადგენლის ფასდაკლება და თუ ვიანგარიშებთ, რომ ჩვენი ფასდაკლება არის თუნდაც 20%, ხო, პატარა შეკვეთებზე 24 ლარშია გამოგდით, აი ესეთი არაჩვეულებრივი არომატები, მაგრამ თუ თქვენ გაქვთ უფრო დიდი სტატუსი, ან უფრო დიდ შეკვეთას უშვებთ და გავა თქვენი შეკვეთა 30%-ში, 21 ლარში შეგიძლიათ აიღოთ აღნიშნული არომატები, რაც დამეთანხმებით, რომ სასწაული ფასია. ასევე მე-19 გვერდი გადაშალეთ გოგოებო, არომატები, მამაკაცის ელეგანსები, ფულ სპიდები, ასევე სასწაულ ფასებშია მინდა გითხრათ, ესე იგი ორი ცალის შეძენის შემთხვევაში თითოს ფასი 22.99-ია და მე როგორც დავთვალე 27 და 20%-იანი ფასდაკლებით არომატებს ღებულობთ 24, 22 ლარებში, ასევე ესე იგი ფულ სპიდი სასწაულ ფასშია, ნახეთ 27%-იანი ფასდაკლებით 19 ლარსა და 70 თეთრში გამოდის და აი ეს უნამო Aspire, თუმცა ეს არ არის ჩემი რჩეული არომატი, მაგრამ რა თქმა უნდა ამასაც ეყოლება თავისი კლიენტი, ასაღები ფასი 18-16 ლარები გამოდის 20-27%-ში. ეხლა გადავიდეთ შემდეგ გვერდზე, 21 გვერდი გადაშალეთ, აქ არის თვალის ფანქრებში ძალიან ფართო არჩევანი და ფასები ასეთნაირად მერყეობს, ანუ 8 და 99-ია კატალოგის ფასი, მაგრამ 27%-იანი ფასდაკლებით 6 ლარსა და 59 თეთრში შეგიძლიათ წაიღოთ თვალის ფანქრები. ეხლა არ შემეძლო რომ არ გავჩერებულიყავით ცოტა მეტად აი ამ გვერდზე, გადაშალეთ 23 გვერდი. ესე იგი, შოკში ვარ, ისეთი ფასებია გოგოებო. C ვიტამინი, რომელსაც ყველას გჭირდებათ აბსოლუტურად 23 წლის ასაკიდან, შეგიძლიათ მისი გამოყენება ნებისმიერ ასაკში ზემოთ და ეს შრატი, სასწაულ ფასად არის, ესე იგი უყურეთ. შრატი 30%-იანი ფასდაკლებით 19 ლარში შეგიძლიათ წაიღოთ. ნახეთ, რამხელა მოცულობაა და ორ თვეზე მეტ ხანს შეგიძლიათ გამოიყენოთ აი ეს შრატი. ასევე ტონიკი შეგიძლიათ წაიღოთ სულ რაღაც 17 და 99 ღირს, დააკელით მას პროცენტი, საკმაოდ ბიუჯეტურ ფასად გამოდის. აი თვალის კრემი მაგალითად დავი ანგარიში და 7 ლარსა და 69 თეთრში გამოდის. ასევე ძალიან მომწონს ამათი გომაჟი, რომელიც მკვდარ უჯრედებს აცილებს სახის კანიდან და ესეთი სკრაბივით არის, ყვითელი ფერის და სასწაული, აი ძალიან დიდ სიგლუვეს მისცემს თქვენი სახის კანს, მის ფერს გააუმჯობესებს, აი ესე ხორხოშელებიანი არის და აი ძალიან კარგად ღრმად წმინდავს მას და ნახეთ მისი ღირებულება 27%-ში გამოდის 10 ლარი და 94 თეთრი, ნუ 11 ლარი დავამრგვალოთ და C ვიტამინის ასევე დღის კრემს, რომელსაც მზის დაცვის ფუნქცია აქვს ძალიან მაღალი SPF 50, რაც ყველა ადამიანს და ყველა ქალს ეხლა ჩვენ გვჭირდება ხო, რომ მზის ინტენსიური გამოსხივებისგან დავიცვათ ჩვენი სახის კანი, სასწაული ფასი აქვს, ესე იგი ბოლო დროს რომ შემიკვეთა ჩემმა კლიენტმა 30 ლარი გადაიხადა მე მგონი ამ კრემში და ეხლა 27%-იანი ფასდაკლებით 16 ლარში შეგიძლიათ წაიღოთ და 30%-იანი ფასდაკლებით 16 ლარსა და 9 თეთრში შეგვიძლიათ წაიღოთ. ნუ არ ვიცი, აი მე გირჩევთ აბსოლუტურად ყველას ხო, გამოწერეთ აი ეს მთლიანი სერია, ის ეს სასწაული ფასია, სადღაც ალბათ 65 ლარში გუშინ დავიანგარიშე ჩაჯდა მთლიანი სერია ასაღები ფასი, რაც იმას ნიშნავს რომ აფთიაქში რო გახვიდეთ ერთ ნორმალურ სახის მოვლის საშუალებაში ვერ ჩაეტიოთ, შესაძლებელია მაგ ფასად და დამერწმუნეთ, ვისაც არ გიხმარიათ C ვიტამინის ეს საშუალებები სახის კანზე, არაჩვეულებია. ვისაც გააქვთ კიდევ სახეზე ლაქები, მის გაუფერულებასაც უწყობს ხელს აი ეს სერია. შემდეგ გადავშალოთ გოგოებო 27 გვერდი ტუჩსაცხები. ძალიან მომწონს ეს ტონალობები, კანის ფერი ყოველდღიური მოხმარებისთვის, სასწაული ფასი აქვს 12 და 99 და 15%-იც რო ავიღოთ, ყველაზე დაბალ პროცენტში 11 ლარი უწევს, 20%-ში 10 და 39 და 30%-იანი ფასდაკლებით ეს ტუჩსაცხები შეგვიძლია წავიღოთ სულ რაღაც 9 ლარსა და 9 თეთრში, ასე რომ სასწაულად კარგ ფასად არის მინდა გითხრათ. ასევე ყურადღება მიაქციეთ 32 გვერდიდან იწყება ძალიან კარგ პროდუქტებზე, ძალიან კარგი ფასდაკლებები 50%-ამდე ფასდაკლება და აი ეს სახის მაგალითად შრატიც არის აქ, რომელიც ატენიანებს თქვენი სახის კანს, ზრუნავს მის დატენიანებაზე და აქვს მზის დაცვის ფუნქცია და ტონალურის ეფექტიც აქვს, აი როგორც ბებე კრემებია დაახლოებით, მაგრამ უფრო ძვირფასი, იმიტომ რომ შრატს შეიცავს და აი ეს საშუალება შეგიძლიათ ტონალური ასე დავარქვათ, გამოვწეროთ ნახეთ 30%-იანი ფასდაკლებით სულ რაღაც 15 ლარსა და 39 თეთრში და ყველაზე დაბალი პროცენტები ვისაც გაქვთ 20%-იანშიც კი ძალიან იაფი გამოდის და 17 ლარში შეგიძლიათ გამოწეროთ. მინერალების პუდრა არ ვიცი შემოიტანეს თუ არა, მაგრამ ძალიან ბევრი მომხმარებელი ყავს აი ამას და ძალიან მოსწონთ, ასე რომ მოსინჯეთ თუ არის საწყობში და შემოიტანეს. ასევე სასწაულად კარგ ფასად არის აი ეს ტუჩსაცხები და ეს ტუჩსაცხები მაქვს დაახლოებით 1-15 ფერი სასწაული კარგი ტუჩსაცხები არის ესენიც და აგრეთვე ყურადღება მიაქციეთ აი ამ ტუშებს გოგოებო, ასაღები ფასი ძალიან კარგი გამოდის, ნახეთ 20%-შიც 12 ლარად შეგიძლიათ წაიღოთ და 30%-შიც შეგვიძლია წავიღოთ 11 ლარსა და 19 თეთრში და ძალიან კარგი ფუნჯი აქვს და ძალიან კარგი ტუშია. ასე გადაშალეთ 52 გვერდი, აქ წარმოდგენილი გვაქვს ჩვენ ლაინერები და Power Stays ლაინერები ძალიან მომწონს მდგრადი 24 საათიანი მდგრადობით, რომელიც არის 14 ლარსა და 99 თეთრში. აი ამ ლაინერებზე მაქვს საუბარი, ბევრი ხართ ალბათ ამის მომხმარებელი და ძალიან კარგი ფასი აქვს ასაღები მას 20%-ში 11 ლარი და 99 უწევს, 27%-ში 10 და 94 და ვისაც აქვს 30%-იანი ფასდაკლება 10 ლარში და 59 თეთრში შეგიძლიათ წაიღოთ ეს ლაინერები. ამის გარდა ვნახოთ კიდევ ესე იგი რომელი გვერდი მოვნიშნე? კი ბატონო, 73 გვერდზე ჩვენი არაჩვეულებრივი არომატი Today, რომელიც ესე იგი შეგვიძლია წავიღოთ საკომისიო პროგრამიდან 40%-ამდე ფასდაკლებით, მისი ნაკრების ღირებულება გამოდის 33 ლარი და 60 თეთრი, სუნამოსი 31 ლარი და 20 თეთრი. საკომისიო პროგრამაში გაქვთ ასევე 40%-იანი ფასდაკლებით, ანუ ვისაც გაქვთ სტატუსი ვერცხლი და ზემოთ 4 სუნამოს შეძენისას იღებთ 40%-იან ფასდაკლებას, აი ნებისმიერ ამ არომატებზე. თავში რომ არის ახალი სიახლე არომატები, ესენიც შედის, ეს არომატები შედის, მოდით აი ამ ვიდეოს დაურთავ ამ ფლაიერს მაინც რომ თქვენთვის უფრო გარკვეული იყოს, ჯგუფშიც გაზიარებული მაქვს. ნახეთ Attraction-ის სუნამო 40%-იანი ფასდაკლებით გამოდის 29 ლარში, ნაკრებში გამოდის 31 ლარში. ასევე მამაკაცის თქვენი საყვარელი არომატი Wild Country 21 ლარსა და 60 თეთრში, ნაკრებში 24 ლარში. ასევე სუნამოები Faraway Glamour აღმოსავლური არომატები 30 ლარში და 60 თეთრში, ეს ყვითელ ფერში რომელიც აგვაქვს Faraway 29 ცხრალარსა და 40 თეთრში. იმარი ასევე სასწაულად მოგწონთ, ვიცი, ბიუჯეტურია მისი ღირებულება, მაგრამ საკმაოდ კარგი არომატებია, ნაკრებში 21 ლარი, ხოლო მარტო სუნამოს ასაღები ფასი უწევს 18 ლარი. Fashion Dance ამასაც ბევრი ყავს, ვარდის სურნელზე არის მომხმარებელი და 16 ლარი და 80 თეთრი იქნება. თეთრი მარგალიტი ასევე თქვენი საყვარელი 26 ლარსა და 40 თეთრში. დიახ, არ მოგესმათ, ნაკრები 26 ლარსა და 40 თეთრში და სუნამოს ასაღები ფასი იქნება 22 ლარი და 80 თეთრი. მოგწონთ ხო ფასები? აი ეს ყველა არომატები მონაწილეობენ საკომისიო პროგრამაში. ეხლა კიდე რა მინდოდა თქვენთვის მეთქვა და რა მომეწონა მე? Blue გადაშალეთ 100 მეხუთე გვერდზე. Blue-ს ნაკრები სასწაულ ფასად გაქვთ ხალხო, ნახეთ, 27%-იანი ფასდაკლებით, მთლიანი ნაკრები შეგვიძლია წავიღოთ 27 ლარად. სასწაული ფასი აქვს. ასევე სასწაული ფასი ქონდა Blue Strongs და ცალკე ცისფერ Blue-საც 22 და 99 კატალოგში, მაგრამ 30%-იანი ფასდაკლებით სულ რაღაც 16 ლარში შეგვიძლია წავიღოთ აი ეს არაჩვეულებრივი არომატები. შემდეგი გვერდი დაიღალეთ. შემდეგი გვერდი განახლდა ვიზუალები ჩვენს პროდუქციაზე Clear Skin-ი, რომელიც ხელს უწყობს თინეიჯერული ასაკიდან აი სახეზე დაწყებულ პრობლემებს, დამთავრებული ნებისმიერ ასაკამდე შეგიძლიათ ისინი გამოიყენოთ. ძალიან კარგი გამწმენდები აქვს, ძალიან კარგი საშუალებები აქვს შავი წერტილებისთვის, აკნეებისთვის, თავისი ტონიკებით და დასაბანი საშუალებებით, რომელსაც საკმაოდ ბიუჯეტური ფასები აქვს, სადღაც 6 ლარიდან იწყება მისი ფასები, კიდევ აკლდება ჩვენი ფასდაკლებები, ასე რომ გადახედეთ აი ამ სერიას და თუ კი ყავთ თინეიჯერებით სახლში და აქვთ ეს პრობლემები, შეარჩიეთ მათთვის სასურველი პროდუქტები. ეხლა არ შემიძლია არ გავჩერდე ჩვენს შამპუნებზე, თმის მოვლის საშუალებებზე. აქაც ძალიან კარგი აქცია მიდის, 156 და 17 გვერდებია. შეარჩიეთ ნებისმიერი ორი, ვთქვათ, ავიღეთ შამპუნი და ბალზამი, ხო? და მათზე მოქმედებს წითელში აღნიშნული ფასები და ეს ფასები კიდევ უფრო დაბლა დაიწევს, როცა თქვენი ფასდაკლება დააკლდება და ამ თვის გამორჩეული პროდუქტი 159 გვერდზე თმის მოვლის საშუალებებიდან არაჩვეულებრივი პროდუქტია, რომელიც ყველას გჭირდებათ აბსოლუტურად, ის შეგიძლიათ სალონშიც ატაროთ თქვენთან ერთად, რადგან დაიცავს თქვენს თმას, როდესაც ფენს იხმართ, გინდათ სახლში, გინდათ სალონში და არ დაიწვება თმა, ამზადებს თმას იმისთვის, რომ შემდეგ უფრო რბილი იყოს, სასურველი ფორმა ადვილად მიეცეს, აძლევს თმებს ბზინვარებას, კვებავს, ატენიანებს, აგრეთვე აძლიერებს თმას ძირიდან ბოლომდე. დაუმორჩილებელი თმები ვისაც აქვთ, აი ასეთი ტიპის თმასაც კი ადვილად დამორჩილებულს ხდის და შეიცავს UV ფილტრებს, ანუ მზის დაცვის ფუნქციაც აქვს. თქვენ იცით, რომ მზე არ მარტო სახის კანზე, არამედ თმებზეც მოქმედებს, შრება, უფრო მწვერვადი ხდება ჩვენი თმები, ამიტომაც სასწაულად კარგი პროდუქტია და მიაქციეთ ამას ყურადღება. ჩვენი ტანის კრემები სასწაულ ფასად გვაქვს, ჩემი საყვარელი სერიაა Planet Spa, ნატურალური პროდუქტებია, მოგეხსენებათ და 30%-იანი ფასდაკლებით 13 ლარი უწევს ასაღები ფასები და საკმაოდ კარგი მოცულობის 200 მილიგრამიანი ტანის მყვებავი კრემებია. თქვენი კანის ფუფუნებაა ნამდვილად, თუ კი ამას გამოწერთ, ანუ ჩემგან უმაღლესი რეკომენდაცია ამ კრემებს. 20%-იანი ფასდაკლებითაც კი ვისაც დაბალი პროცენტი გაქვთ, 15 ლარი გამოდის და ძალიან კარგი ფასია. ჰიგიენური დასაბანი საშუალებების ფასი მომეწონა ძალიან გოგოებო, ორი ცალი შეძენისას 8.99-ია მათი ფასი და თქვენი ფასდაკლება კიდევ აკლდება. შემდეგი გვერდი ძალიან მომეწონა ჩემი პატარასთვისაც, ვისაც პატარები ყავთ სერია შამპუნების, დუშგელების, რომელსაც სასწაულად კარგი ფასი აქვს, 7.99 და 30%-იანი ფასდაკლებით 5.99 გამოგვიდის ასაღები ფასი და 20%-იანი ფასდაკლებით 6 ლარი და 39 თეთრი მოუწევს. ასევე წარმოდგენილია ბიჭის არაჩვეულებრივი ნაკრები. ჩვენ მაგალითად ძალიან კარგად ვხმარობთ ამ ნაკრებს. სკოლაში წასვლის დროს ყოველ დღე ვიხმართ ხოლმე თმის ჟელეს, რაც მის ვარცხნილობას ხდის, ანუ ცოტა ესეთი სველებს აძლევს და უნარჩუნებს ბავშვს თმის ვარცხნილობას, ისე რომ ჩემი რეკომენდაცია ამ ნაკრებსაც 27 და 99 ღირს, რასაც დააკლდება თქვენი ფასდაკლება და საკმაოდ ბიუჯეტური გამოდის თითო პროდუქტის ფასიც ნაკრებში, მინდა გითხრათ. ასევე არ შემიძლია რომ არ წარმოგიდგინოთ 178 გვერდზე წარმოდგენილი პროდუქტები. ეს არის body wash, Jasmine Scent, ეს არის ტანის დასაბანი დუშგელი, 500 მილიგრამიანი სასწაული სურნელი აქვს. გუშინ ჩამომივიდა, ავიღე და ძალიან მომეწონა. ასევე 24 საათიანი დამატენიამნებელი ეფექტით body lotion-ი და არის ასევე გაფანტულად არის შემდეგ გვერდებზეა ხელის კრემი. აი ამ სერიის, მოკლედ, აი ეს სამი არაჩვეულებრივი პროდუქტიც არის ძალიან საყურადღებო და მიაქციეთ ყურადღება, ძალიან კარგი პროდუქტებია და შეგიძლიათ გამოწეროთ ეხლა ამ თვეშიც და არ შემიძლია აგრეთვე არ გავჩერდე 184 გვერდზე გოგოებო. ნახეთ, 1000 მილიგრამიანი, აი ესეთი უზარმაზარი, ნახეთ, აბაზანის ქაფები. ძალიან მომწონს მეც, რა ვქნა, მიყვარს ეს აბაზანა თავისი ქაფებით და ლივლივი ამ ქაფებში, ანუ და ჩემს პატარასაც სასწაულად მოსწონს და მათი ღირებულება 30%-იანი ფასდაკლებით ეხლა ამ თვეში გამოგვდის სულ რაღაც 10 ლარი და 59 თეთრი. ასე რომ გამოწერეთ, უზარმაზარებია, ძალიან მომეწონა ორივე სურნელი, აი ეს ლიმონი და ბაზილიკია, სასწაული სურნელი აქვს, აი ამას არის ეხლა კატალოგში ესეც და მეორე ჩემი არჩევანი იყო Bubble Best Sea Salt Friendly Skin, ესე იგი, აი ეს მეორე თუ არის, ესე იგი ვარდი და თბილი ქარვა, ორქიდეა და ატამი, რატომღაც აი ამას ვერ ვხედავ, მანდარილი ილანგ-ილანგი, ეს ხომ არ არის ნეტა. ესე იგი აი ამასაც სასწაული სუნი აქვს გოგოებო რა, მაგრამ რომელია ვერ მივხვდი, აი ეს არის, აი ნახეთ, თქვენ თვითონაც, მე მგონი არ არის ამ ბროშურაში, ან შეიძლება ყოველ შემთხვევაში ამ გვერდზე ვერ ვხედავ, თუ შეხვდათ გამოწერეთ, ძალიან კარგი სუნი აქვს. ნახე გოგოებო, ეს აბაზანის ქაფები არის 192 გვერდზე და სხვათა შორის ძალიან მაგარი ფასი აქვს, აქ კიდევ უფრო დაბალი ფასი აქვს, ნახეთ, 12 და 99 ღირს და ალბათ 30%-ში დავიანგარიშებდი 9 ლარი და 9 თეთრი იქნება აი ამ ხელა მოცულობის ლიტრიანი აბაზანის ქაფების ღირებულება, ესე რომ არ გამოგრჩეთ, ნამდვილად კარგია ორივე და უკვე გადავდივარ ფაქტურად ბოლო გვერდებზე, ფინალური გვერდებია და რა თქმა უნდა, ძალიან სეზონური არის უკვე, რომ ვიზრუნოთ ზაფხულისთვის და შევიძინოთ არაჩვეულებრივი კრემები მზის დაცვის ფუნქციით, ასევე უკვე კანის გამაგრილებელი სპრეები მზის აბაზანების მიღების შემდეგ. გამოგვადგება, ასევე გამოგვადგება აი ეს ლოსიონი რუჯის გასაძლიერებლად და თქვენ იცით რომ სასწაულად კარგი პროდუქტები გვაქვს, ასე რომ მოემზადეთ, გაამზადეთ უკვე თქვენი ჩანთები ზაფხულისთვის, სასაფხულო დასვენებისთვის და მოიმარაგეთ ეგ კრემები და კატალოგის ბოლოში გვაქვს ასევე ძალიან კარგ ფასად ჩვენი თმის არაჩვეულებრივი შრატები, ზეთები და მათი ღირებულება ნებისმიერ ერთ პროდუქტთან ერთად ასაღებ ფასი გამოგვიყვანს რაღაცა 9 ლარი და რაღაცა თეთრები. მოკლედ, შევაჯამოთ ახლა რა გვაქვს? გვაქვს არაჩვეულებრივი მაისის კატალოგი, არაჩვეულებრივი ფასებით. დროში ვართ ახლა შეზღუდული იმ ხრივ, რომ 8 დილის 12 საათამდე ყველა უნდა მოვაწყოთ თითო ახალი არომატის გამოწერა, რომ თან უფასოდ მივიღოთ ჩვენი შეკვეთები. თანაც გამოვიყენოთ ეს საკომისიო პროგრამა ამ არომატებზე და წავიღოთ ეს არაჩვეულებრივი არომატები 40%-იანი ფასდაკლებით. დროებით, რა თქმა უნდა, მიგულეთ თქვენს გვერდით ნებისმიერი კითხვებით კატალოგის განმავლობაში, ნებისმიერი სახის დახმარება რაც დაგჭირდებათ, მომწერეთ პირადში, შესაძლებელია სწრაფად ვერ გიპასუხოთ იმავდროულად, თუ გეჩქარებათ დამირეკეთ, ჩემი საკონტაქტო ყველა მიცით, აგერ დავტოვებ ვიდეოზე და მოკლედ გავაქტიურდეთ და მაქსიმალურად დავუბრუნდეთ კატალოგს, შევისწავლოთ ჩვენ თვითონ კატალოგი, შევთავაზოთ ჩვენს კლიენტებს და შევარჩიოთ ჩვენთვისაც სასურველი პროდუქტები საუკეთესო ფასად. მოკლედ წარმატებები ჩემ გუნდს გოგოებო, წარმატებულ შაბათ კვირა დღეს გისურვებთ, პროდუქტიულს გისურვებთ და არ მოგაწყენთ თავს, დაგიბრუნდებით ძალიან მალე. მინდა აი ეს ჩემი კიდევ ერთი საყვარელი პროდუქტი გაგაცნოთ, რაზეც მე ჩავწერ პატარა ვიდეოს უკვე ცალკე და ვისაც სურვილი გექნებათ, გამოწერეთ ეს არაჩვეულებრივი პროდუქტები.